ძვირფასო მეგობრებო, მინდა წარმოგიდგინოთ ახალი მუსიკალური პროექტი. გთხოვთ მივესალმოთ ბიძინა და ხანუმები. გუშინ ისევ მიშა დამესისფრა. ვაიმე ბედო უკეთურო. შენ კი ხარ 18 წლის ბიჭივით და ქვეყანა რას გიგავსო უბედურო. ნეტა რას უნდა ნიშნავდეს, ჰა? ყოველ სნეულებაზე ოლიგარქი ძნელია, ოი რაც გვიშველა მას მერე, ოი ნათელიც კი ბნელია, მარჩენალი თუ იტყვის, ორჯერ ორი ოცია, ოი გთამით ყველა სიმონებს, ოი ნაცია თუ ქოცია, ყველა ფულით იყიდო, ეს პირველი წესია მაგის პოლიტიკურ საწოლში, ოი ვის არ დაუკვნესია, მაგის პოლიტიკურ საწოლში, ოი ვის არ დაუკვნესია. გვარამიამ ხო შემჭამა, ცხარე ცრემლი დამადინა, რასაც 7 წელი ვშლიდი, 19 დღეში აღადგინა. რუსთავი ორი ჩავყლაპე, მაგრამ პრობლემა წინ არის. ახლა თავიდან ეძებე, მთავარი არხის ქიბარი. რაც ბოლო დროს თავს დამატყდა, ვერაფრით ვერ აიხსნება. ამ დაქცეულ ქვეყანაში 19 დღეში რა იხსნება? ეს მელაძეც სად გარბოდა, სულ გარეკა ნიკას ხელში, ფული ჯოჯოხეთს ანათებს, რა გინდოდა სიბნელეში? თუ სადმე ხე მომეწონა, გახდა ჩემი წერა. სხვაც კი მოვა თვინიერე, გვარამია ვერა. იქნებ მან მიშველოს სამომავლოდ, ვისაც დასაჭერად ვიმეტებდი. მგონი ახლოს არის ერთმანეთთან ჩემი ეჭვები და იმედები. გახარია პრემიერად, ვიცი არც თუ ქართულია, შეიძლება რუსეთისგან ალაგ-ალაგ მართულია, შეიძლება ხიშტიცა და ცინიზმით გართულია, მაგრამ ჩემი მომავალი ასე უფრო დაცულია. მოხსნის ნაცვლად დაგვინიშნეთ, ხომ მოკაკვეთ ნეკი? იყიდება საქართველო, გთხოვთ იდებეთ ჩეკი. პლიაჟი მიაქვსო აგორდა ჭორები, თუ მასე გავყვებით პლიაჟი ზღვისა. ზღვა სახლთან მოვიდა, მეც კარი გავუღე, არ გაგიგონიათ სტუმარი ღვთისა. სანაპირო მე მომჭერი, რაში გითხრათ ბოდიში? ზღვამ მედუზა გამორიყა, ჩამიგორა ლოგინში. კართან მათხოვარი შემხვდა, მე ვუთხარი არ მაქვს ხურდა. მქონდა, მაგრამ რაც გავეცი, არასოდეს დამიბრუნდა. ასწლოვანი ხეც მომადგა, აშრიალდა, აგრუხუნდა, რა ვარ ასე კაი კაცი, რა ვარ ყველას ჩემთან უნდა. ყველგან ფულის კეთება ოლიგარქის წესია, ოი მარტო თვითონ მოინკა, ოი რაც ხალხს დაუთესია, ეს ბიძინას კანონი ყველასათვის ვალია, ოი განურჩევლად იმონებს, ოი კაცია თუ ქალია, ოი განურჩევლად იმონებს, ოი კაცია თუ ქალია. მე ახლა სადმე წამსვლელი ვარ? იქნებ სხვანაირად ვძლიოს ძმებეც. მე ვიცი რაც ხაოხერი ვარ. თაფლში ჩავწვები და ვიოცნებები. ღმერთია ჩემი ბრანდებელი, მე კი სულ ყველაფრის მკადრებელი.